გვეკითხებიან ხებიან როგორ ხარ და ხანდახან ხარ ესეთ ხასიათზე რომ უთხრა რომ არ მკითხო როგორ ვარ აი ასე ვარ აი ესეთია ეს ახლა არ მკითხო ახლა როგორ ვარ მე იქ ვარ სადაც ვიყავი ადრე და ისე როგორც ვიყავი ანდაც შორიდან თითქოს სულ ყველას გავდი ახლოდან თითქმის არავინ გავდა მუჩი ნამტრები თითები თვალე ჩემს თვალში დირეთ მოჩანდა ბეწვიც სიკვდილით სევი თიბავდა თავებს მზეზე ნასავით აწყობდა ჩემს წინ მე ვიმოკლებდი ყულთამდე მანძილს ის ხნავდა გულზე გაჰქონდა გულები და ახლაც ბოლო ბელკივით მიმცემს გადათხრილ გულში დამარხვა მკვდრების არ მკითხო აბა როგორ ვარ რა ვთქვა უსაქმრობას ხელი მიუყალი ყველა თავისი დოლავით ვთქვა და აკი საერთოდ როგორ ვიყავ